კობახიძემ განაცხადა, რომ რევოლუციურ სცენარშიო ჩარეული იყო ჩვენი გუნდის ყოფილი წევრიო რა. რა იდუმალის მომცველი განცხადებაა და მოკლედ რა შემაშფოთებელი რა და რა ახალი, ვითომ ეს ასე არ ხდებოდა. ქოცებს კი არა, კეისარს ჩაარტყა ზურგში დანა საკუთარმა ნათესავმა. თანაც ნათესავმა და კარგის მეტი რო არაფერი არ გონია, სხვათა შორის გაკეთებული ბრუტუსის დანა დღემდეა ცნობილი ზურგში. და ქოცებს მინდა ერთი რაღაცა უთხრა, როდესაც დასრულდებიან, ამას სხვა არ გააკეთებს. ამას გააკეთებს მათი გუნდის ყოფილი თუ ახლანდელი წევრი, როგორც არქმევენ, არ ვიცი, მაგრამ ამას გააკეთებს ერთი ვიცი ბრუტუსის დანით და მოგეტყნებათ დედის ტრაგედია. აქამდე რაც გაჟღერებულა, რაც გამოსულა საიდუმლო, რაც საზოგადოებისთვის ცნობილია, ყველაფერი ბრუტუსის დანით მომხდარა, მაგის სხვას არ გაუკეთებია. რომელიმე გადაბირებულმა თქვენი ენით ნაცმა მოგიტყნათ დედის ტრაკი ბოლოში, ქოცებო. და ეს დასრულდებით საბოლოო ჯამში ასე, ეს ასე იქნება, ესა ფორმულა, რომელსაც თქვენ ვერ გაცდებით. ოღონდ ის კეზერაშვილის ფორმულა კი არ არის. და თქვენი იმედი იქ რო გყავთ, არა, სხვანაირი თემაა ეს. და მაგი აუცილებლად მოხდება და კიდე მინდა აქვე დავძინო შემთხვევა და გამოვეხმაურო ფაქტს იმედის გათიშვაზე რო დაიწყეთ სისხლის სამართლის გამოძიება და მერე უცებ რო შეწყვიტეთ სისხლის სამართლის გამოძიება, რომ თითქოს საბოტაჟი რო იყო იმედის გათიშვაზე და მერე იმ მოტივით რო შეწყვიტეთ, რომ თურმე თითქოს ტექნიკური მიზეზი ყოფილა ეს ყველაფერი. მერე საბოტაჟი ქოცებო ვინ გამეიგონებს მამუკიას თამადობით უშიშროების მინისტრად რო გიზი საბოტაჟებს, მაბოტაჟებს, ამ რაღაც ლეგენდებს ვინ დაგიდგამთ ბიჭო? დაფიქრდით ჯერ რაღაც საბოტაჟი ხო ქვეყანაში აუცილებელი თემაა, ხო? რაც უშიშროების მინისტრად მოვიდა, ხო რაღაცა ისეთ მუხლებს იგონებთ, რომ სამხედრო პროკურატურა არ აკავთ, მაგრამ სამხედრო საპროკურო თემებს გიდებთ და ესეთ რაღაცას, ქვეყნის გადატრიალება, ამობზრიალება, ჩამოტრიალება, საბოტაჟი და ეგეთ. რას ნიშნავს საერთოდ საბოტაჟი მამუკიას რო შეეკითხო, იცით? აა? იცის რას ნიშნავს საბოტაჟი? აა? რო არ იცი საბოტაჟი რას ნიშნავს? აა? სალომეას შეეკითხეთ, ზურაბიშვილს, სალომეას პრეზიდენტად რო გიჯდათ. რა არის საბოტაჟი? აგიხსნით, აი რასაც გიკეთებთ ეგ არის საბოტაჟი. თქვენთვის, თქვენი პოლიტიკური პარტიისთვის თუ არა, არა ქვეყნისთვის ქვეყნისთვის თქვენ ყველა საბოტაჟნიკები ხართ. არ ვიცი, ვისარგებლო შემთხვევით და ავხსნა მამუკიას რას ნიშნავს ფრანგული სიტყვაა საბოტაჟი და რაღაცის ჩაფუშვას ნიშნავს საბოტე. გიკეთებთ სალომეა და აგიხსნით სალომეა რას ნიშნავს საბოტაჟი. ახლა რა ვქნათ ისა იმედის გამორთვაზე თუ ტექნიკურ ჩართვაზე მერე საბოტაჟის მუხლით ვის დააკავებთ? აა, ეი თქვენ პატრონს, თქვენ საწყლებო. ბიჭო, ხანდახან აი ოღონდ მართლა გეუნებით რა, გულახდილად მეცოდებით რა. იმ დონის სირები ხართ, იმ დონის სირები ხართ, ხო? არც ერთ ფსიქიატრიულ დიაგნოზში არ თავსდებით. თქვენ თვითონ იგონებთ ზღაპრებს და თქვენ თვითონ სვამთ. ეს ყველაფერი ბიძინას კაბინეტებში ხდება. და მერე ბუდკის სივრციდან გამოტანილი ეგრეთ წოდებული განაჩენები თავისუფალ სივრცეში მდგრადობას ვერ უძლებს და იმსხვრება. თქვენ საცოდავებო თქვენ. აი ველოდები ახალ ცირკებს, მაგრამ რა თქვამია, ვინც ჯარში იყო, ის ცირკში არ დადისო. მე რაღაც ცირკში უნდა ვიარო. ქოცებო. თქვენი დედა ვატირებ.